Дилам швитобис саат. Аба როგორი დილა გაქვთ, მეგობრებო? ჩვენთან ისეთი კარგი დილა, ისე ცხელა, ისეთი კარგი ამინდია. დილით ჩიტების ჭიჭიკმა გამაღვიძა. აქეთ სადაც ვიდეოში ხო დაინახეთ, ანუ სადაც მძინას ფანჯარა ხო არის და პატარა აივანივით არის, ანუ რაღაც ესენი რკინებივით აქვს. ეტყობა მანდის ხდნენ ჩიტები. ისე ლამაზად ჭიკჭიკებდნენ ამ ჩიტების ჭიკჭიკი ჭიკჭიკში გამეხუცა. და ძალიან მიყვარს კიდე აი ოთახში სადაც გძინავს მზე რო შემოდის, მზისხივები რო შემოდის და აი ეს მზისხივები რო გაღვიძებს, ნუ მოკეთ არ ვიცი რა, ბუნება ძალიან მიყვარს და აი ამ ბუნების ხმებში გაღვიძება ჩემთვის არის რა ვიცი რა, ერთგვარი თერაპია. ვიღაც არიან ადამიანთა კატეგორია, რომლებიც ასე ვთქვათ, წუხდებიან ამ ჩიტების ჭიკჭიკით, ამ ზისხივებით და ვიცი კიდევაც რომ მინახია კიდევაც რომ აი ჩამოფარებული აქვთ ისინი მუქი ფარდები, რომ ზისხივებმა დილით არ შემოაღწიოს, რომ არ შეწუხდნენ. მაგრამ მე არა, პირიქით. ძალიან მიყვარს ეს პროცესი. დილით რა თქმა უნდა არ ვიცი რამდენი ხარ ჩემსავით. გები თუ არა, მაშინ მე ყავას ვიდუღებ. ჩვევაში მაქვს უკვე ეს უზმოზე ყავის დალება, ვიცი რომ არ არის კარგი. ერთი პერიოდი ვფიქრობდი, რომ გადაწყვეტილი მქონდა, რომ გითხარით კიდევაც, რომ დილით მცენარეულ ჩაის სვავ ხოლმე ხლა ყავის მაგივრად და მინდა რომ შევამცირო, თქვა, ანუ დღეში ორჯერ თუსო მინდოდა რომ დამელია ერთხელ, მაგრამ არ გამომდის, ვერაფრის დიდებით ვერ შევეგუე. ანუ დილით ყავა რო არ დავლიო, აი შეუძლებელია ეს ყველაფერი. ხო, სვავდი ერთი პერიოდი მცენარეულ ჩაის, მაგრამ არა, ყავა ჯობია. მიუხედავად იმისა, რომ ენერგიულად ვდგები მე დილით, არ მიჭირს გაღვიძება და არ ვარ ესე მოუშვებული, თქვა, და ითვალებს ის რომ ახელენ და ნახევრად ძილში რო არიან, არა, მე ესე არა ვარ. დაინახეთ ვიდეოშიც, აი ყოველთვის ესე ენერგიულად ვდგები, მაგრამ ყავას მაინც კიდე რაღაცა სხვა განწყობაზე მოყავხარ, სხვა ენერგიაზე მოყავხარ და ყავა საერთოდ დილასთან ასოცირდება, ხო ასეა. სხვა მუღამი აქვს დილით რო ადგები და ესე ყავით ხელში რო ხარ ყავას რო მიირთმევს, ამას მიირთმევ, ამას სხვა მუღამი აქვს. არ ვიცი რამდენი დამეთანხმებით, მაგრამ მე ძალიან მომწონს ეს პროცესი. მოკლედ რა გეგმები მაქვს ახლა დილით? ჯერ ჩემი ლოგინიც არ ამილაგებია, სადაც მძინავს გაჩვენეთ. რა თქმა უნდა, ყავას დავლებ, მოუწესრიგდები. უბრალოდ ჯერ ყავას დავლებ, ავალაგებ ჩემს ლოგინს, მერე მოუწესრიგდები. მარკეტში მინდა რომ გავიქცე, პური არ გვაქვს. ხო და მერე საუზმეს გავამზადებ ბებოს. ჯერ ადრეა მარკეტში, იმიტომ არ მივდივარ, რომ პური არ ექნებათ ესე დილა უთენია მოტანილი. ხო და ამიტომ ცოტა ხანი დავიცდი, სანამ მოუწესრიგდები, სანამ აქეთური, სანამ იქითური, ამას სოფაში ალბათ მოიტანენ, მარა იქნება. ჩემ ბებო ჭკვიანად არის, ძინავს, შევხედე წეღან.
მაშინ ვეუბნებოდი რომ პური მომეცემეთ კი პური არ გვაქვს თქო საყიდელია პური მოვიტანო დილით პური არ გვექნება თქო და ფული მომეცი თქო არაფრის დიდებით არ მომცა ხალხო ფული არაფრის დიდებით არ ამახსო არა და ვიცი რომ აქვს საფულეში უტოვე სპეციალურად რომ ესე უცბად რომ დაგჭირდეს პური ვიტიტო მაგრამ არაფრის დიდებით არ მომცა მე თავისმა ბიჭმა დაურეკა უფრო სწორად მე დაურეკე ესე ესეთი ამბავია თქო პური არ გვაქვს დილისთვის თქო და ანუ არ მაძლევს ფულს თქო რა და მე დაელაპარაკა თავისი ბიჭი და მომცა აი აქტივს ასლირიანი მომცა აბა თუ არა აქვს ო და გავალე ხა ვიყიდი პურს მოკლედ ესეთი გეგმები მაქვს დასაბანი ვარ უნდა ვიბანაო დღეს მარკეტში რო წავალ არ ვიცი ვეცდები რომ რაღაცა პატარა ესეთი გზაში გადავიღო პატარა მოკლე ვიდეო ნახოთ რამდენად მომიხერხდება შიგნით ახლა მარკეტში ვერაფერს ვერ ვიღებ იმიტომ რომ უშლიან გადაღებას და ძალიან მიჭირს ძალიან დიდი სურვილი მაქვს ხოლმე რომ გადავიღო ესე მაღაზიებში მარკეტში ქუჩაში კიდე შეიძლება მაგრამ უშლიან ხალხო უშლიან და მაგიტომ არ მიხერხდება გადაღება ну моклет ჩემი კოფეთს დავლიე წავიდე ახლა ავალაკო ჩემი ლოგი მოკლედ მეგობრებო მოვწესრიგდი და ეხლა უნდა გავეშურო მარკეტისკენ ნაგავი მაგ გადასაყრელი ნაგავსაც გავიღოლებ თან და ნახოთ რა ვიცი გზაში ის გადაღებას მოვახერხებ გამოვედი მეგობრებო. ისეცხელა რომ რა ვიცი, აი ვერა გიხწერთ რა. ცოტა ნიავი კი ქრის და ეს თითქოს ანეიტრალებს ამ სიცხეს. ჰუ. ალამაზი ვარდები იყო მეგობრებო, აი ეს ვარდის ფერები როგორი კარგი სუნი ჰქონდა ნეტა იცოდეთ. გადაპარსეს ბალახები აქ ძალიან დიდი ბალახები იყო და გადაპარსეს მოთიბეს ანუ უფრო სწორად. აჰა
ესეც ჩვენი მარკეტის გზა. აი ამ ავტობუსით მივდივარ ხოლმე დასვენების დღეზე. ამიტომ მინდა ვიყიდო. საუზმეზე არაფერი არ აქვს. აი ესეთი პატარა პომიდორები 30 ლირა ღირს, ესენი ეს რა ღირს 19 ლირა ღირს, აი ესეთი პომიდორი და ამას წავიღებ, აი ამებს წავიღებ, ან ეს რა ვიცი. აქეთ ჭურჭელი აქვთ მოტანილი, ესეთი რაღაცეებია. ესენი დაახლოებით რაღაც ერთი ცალი 19 ლირა თუ 44, არ ვიცი რა ვიცი. აი ესეთი სილიკონების დასადები, ასე ვთქვათ, 25 ლირაზე დაახლოებით. ნახეთ რა კარგი რაღაცეებია. ალომაზებია. პური ვიყიდოთ 10 ლირაზეს. აი ეს პური. ერთი ორშციანი ყავამინდა რომ გავაყოლო ხელს. არის ტკბილეულობა სულ მეგობრებო, მაგრამ აი სიმართლე რომ გითხრათ, არანაირი სურვილი არ მაქვს იმისა, რომ რაღაცა ტკბილი ვიყიდო. აი რამდენიმე კვირა უკვე რაც ტკბილი არ მიჭამი არაფერი. მე სახი როგორ მაქვს შეშუპებული. წავედით გადავიხადოთ. ამოვედი მეგობრებო, მარკეტიდან სახში ვბრუნდები. სულ ეს იყო. არაფერი არ არის ისეთი ამ მარკეტში დასათვარიელებელი, რო თქვა და გათვარიელებინოთ. მე რეიქნებ გარეთ მოვახერხო, ანუ დასვენების დღეზე რო გავა, მე რე მოვახერხო. ესე იგი, დილიდანვე თუ ესე ცხელა, მე რე რა იქნება? შუა დღის მე რე რა იქნება? სახში რომ მივა, გაუმზადებ საუზმეს. არაფერი აღარ გქონდა დარჩენილი. აღარც პომიდორი, აღარც პური, აღარც ყველი გვაქვს. მარტო ზეთისხილი და კვერცხია სახში. ფუ, დავიღალე ამ აღმართზე. თავის ბიცი ეტყვი და დავაბარებ ახლა რაც არ არის. რაც არა გვაქვს სახში მოვატანინებ. ჩაი დავადგი. პომიდორს დაუჭრი ზეთისხილი.
გავაყურებ ჩემ ბებოს. კვერცხებო ხაშულია. მე ჯერ არ ვისაუზმებ. ჯერ ჩემთვის ადრეა. ჩაი სამშობაში გამზადდება. და მივართნე ჩემს ბებოს. არა მიყენებია ჯერ, ანუ არა ერთხელ მითქვამს მე რომ ადრე რო ვაყენებ და დიდი ხანი უწევს აღჭდომა წელის ტკივა. ამიტომ ესე ვაკეთებ ხოლმე. ლოგინში მიმაქ, ლოგინში საუზმობს და მე უკვე ვაკეთებ რო ისაუზმებს. თუ არ დაეძინა, ზოგჯერ არის ხოლმე რომ როდესაც საუზმობს, ღამე რო არ ძინავს, საუზმის მერე ეძინება, ითიშება. ხო და ანუ როცა იღვიძებს მერე ვაყენებ. ან თუ არ დაიძინებს ვაყენებ რა. ერთ სიტყვით ესეთ ამბებია ჩვენსკენ. აი ამ პოდნოსით შემაქხოლო, ესე დავდებ და ეხლა ნახეთ. აი ამ ხელა ნაჭერი პური, აი დაახლოებით გეტყვით ეხლა. ბევრიც არ არის, უფრო ბევრი შეუძლია რომ შეჭამოს, მაგრამ მე არ ვაძლევ ამის უფლებას რა. იმიტომ რომ რასაკეთებს იცით? გინდა საუზმობდეს, გინდა საჭმელს ჭამდეს, პურს ჭამს, ცარიელა პურს ჭამს, საჭმელი რჩება და მე უყუროდ ჭამს იმ საჭმელს. იმდენად უყვარს პური. ხო, ეხა ჩაისაც დავისხავ და შევუცოცულებ. ეხლა ვფიქრობ, სანამ ვისაუზმებ, მანამდე დავიბანო თუ რო ვისაუზმებ, მერე დავიბანო. ვერ გადამიწყვეტია. ნახოთ, მოვიფიქრებ. Всё. ებო საუზმე ზად არის. საუზმე ლოგინში. მოგეთ მეგობრებო, როგორც დაინახეთ, ვიჭუმპალავე. საქმეები გავაკეთე, ავანტურსა სულდე. ამასობაში თმაც გამიშრა, ცოტა ნესტიანი მაქვს, მაგრამ არა უშავს საფხლობით, საერთოდ ვცდილობ ხოლმე, რომ ფენი არ გამოვიყენო და ესე ბუნებრივად გავიშრო ხოლმე. ხო, ეხლა მინდა რომ ყავა დავლიო, ბანაობის მერე ძალიან კარგია კოფეს დალება. და თან ძალიან მაგარი რაღაც უნდა გითხრათ. აი ისეთი რაღაც უნდა გითხრათ, რომ გაოცდებით და იტყვით, რომ ვაუ, ნეტა ჩვენთანაც ეგრე იყოსო. დარწმუნებული ვარ, რომ ბევრმა არ იცის. სანამ ესე იგი მარკეტში გავიდოდი, აა პარასკევი ხოა დღეს და ყოველ პარასკევით აქ ჯამში არის ლოცვა და ქადაგება მიდის ხოლმე. ყოველ პარასკევს აქ ეგეთი წესია. ხო და შემთხვევით მოვისმინე, ანუ იმდენად ახლოს არის ეს ჯამი, რომ შემთხვევით მოვისმინე ეს ლაპარაკი, ეს ქადაგება რა, ძალიან კარგად ისმის ხმა, შემოდის ან. ნუ ახლა შეგადაშიქ რაღაცა სიტყვები მეკარგება ხოლმე. მეკარგებოდა, ანუ თლათ მკაფიო თარმეს, მაგრამ რაც გადიე იმას გეტყვით. ნუ მე ეს ყველაფერი ვიცოდი, მანამდე ვიცოდი. რო ესია, მაგრამ ჯამშიც რომ მოვისმინე, ნუ უფრო და უფრო დავწუნდი, რომ ესია. ჰო, მართალი ყოფილა ესე იგი. ეხლა რაზეა საუბარი? დაიცადეთ, თან ყავას დავდეთ, დავადგა. აქ ახლოვდება ეხლა ყურბან ბაირამი. ყურბან ბაირამი რას ნიშნავს? როდესაც კლავენ საქონელს, ნუ ვისაც საშუალება აქვს თქვა, დიდ საქონელს კლავს, ვისაც არ აქვს საშუალება, ცხვარს მაინც კლავენ რა. ხო და ამ ყურბან ბაირამი რადგანაც ახლოვდება, ამ საკითხთან მიდიოდა ქადაგება და მოვისმინე ესეთი სიტყვები, რომ შენო, აიო, ამ ყურბანს რო დაკლავ, ანუ ამ საქონელს რო დაკლავ შენი ცოლის სახელზეო, ხო? არ გეგონოსო, რომ ის ვალიო, ვალად დაგრჩებაო, ანუ არ გეგონოსო, რომ ჩაიარაო ამ ყველაფერმა და всё. ღმერთი ამას მიიღებსო. არა, ის ვალი უნდა გადაიხადო.
ანუ რავალზე იყო ახლა საუბარი. გეთქვით. ერთ-ერთ ვიდეოში ლაივში გითხარით მე თქვენ, რომ აქ არის ესეთი კანონი, როდესაც ცოლი შორდება ქმარს, ქმარმა უნდა გადაუხადოს ცოლს ცხოვრების ბოლომდე ალიმენტი. ანუ იქამდე, სანამ ეს ქალი არ შექმნის ოჯახს. ამაზე ეს გითხარით უკვე და ძალიან მაგარი კანონია. და ახლა დღეს რავალზე იყო საუბარი. საერთოდ, როდესაც ოჯახს ქმნი, აქ თურქეთში ესეთი კანონი შეუწერიათ, ჩემი მოგონილი არ არის და ვინმეს მოგონილი არ არის. არც ამათი ეკლესიის მოგონილი არ არის. კანონში უწერიათ, რომ ოჯახის შექმნის დროს, თანაცხოვრების პერიოდში ცოლს ქმარმა უნდა უყიდოს, ანუ ვალდებულია მისი მოვალეობა, მისი ვალია, რომ 80 გრამი ოქრო უყიდოს. და თუ თქვათ, აი შეგნებულად არ ყიდულობს ქმარი, ნუ ახლა აქვს საშუალება თუ არა აქვს საშუალება ეს ცოლმა და ქმარმა უნდა გადაწყვიტონ, მათ უნდა ესენი უნდა შეთანხმდნენ ამაზე. მაგრამ თუ თქვათ, აი ქმარი შეგნებულად არ ყიდულობს, აქვს საშუალება, შეგნებულად არ ყიდულობს ამ 80 გრამ ოქროს, თავისუფლად შეუძლია გაასაჩივროს ეს და კანონით გამოითხოვოს ქმრისგან. აი ესეთი მაგარი კანონებია აქ თურქეთში. აბა მომწერეთ თქვენი აზრი, როგორ მოგეწონათ ესეთი კანონი? მაშ ტელევიზორს ეჩხუბება ჩემი ბებო. როგორია, რო შორდები, ესე იგი ალიმენტი უნდა გიხადოს, თანაცხოვრების პერიოდში პლუს 80 გრამი ოქრო გეკუთვნის? შვენიერი კანონია. ხო გეუბნოთ, აი ძალიან ბევრი კარგი კანონი ჩვენ არ ვიცით. ჩვენ ბევრი რამე არ ვიცით, აი განსაკუთრებით აქ ისეთ ხოვდებიან, ისე ქმნიან ოჯახებს, რომ ეს კანონები საერთოდ დაწნებული ვარ, რომ ახლა აი ამ 80 გრამ ოქროზე ძალიან ბევრმა არ იცოდა. და თქვენ გონიათ, რომ ოჯახს რო ქმნის ქმარი, თვითონ გეუბნება, რომ შენ 80 გრამი ოქრო გეკუთვნის და გიყიდი. არა, გასუსულები არიან, ხო მას არ იღებენ. არავინ არაფერს არ გეტყვის. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რა, როდესაც ესეთ სერიოზულ ნაბიჯს დგა უცხო ქვეყანაში, უცხოელზე ქმნი ოჯახს, კარგია, რომ ჯერ შეისწავლო მათი კანონები, ანუ რა უფლებები გაქვს, რა გეკუთვნის, რა არ გეკუთვნის, უასია. აი დარწმუნებული ვარ, დარწმუნებული ვარ, რომ ბერმა არის. მაშ არიან კიდე ესეთ რაღაცას მაიმუნობენ აქ, რომ აი ვითომ ცოლს ვერ იყრება კანონიერად, თქვათ, და აი ესეთ თანაცხოვრობენ, ერთად არიან, მიდიან ვითომ საქართველოში აწერენ ხელს რაღაცა, აქ ვერ აწერენ, აქ იმიტომ ვერ აწერენ, რომ ის ცოლს მერე შეუძლია მოითხოვოს ის 80 გრამი ოქრო. დემით რაშია საქმე ხალხო? ანუ იმ შემთხვევაში გეკუთვნის ის 80 გრამი, როცა აქ თურქეთში ოფიციალურად გექნება ხელი მოწერილი. ის კი არა საქართველოში რო გქონდეს ხელი მოწერილი. აი ეგ არის, აი მეგობრებო, რამდენმა მარტო ის გონიათ, რომ მარტო მოქალაქეობა, იმისათვის რომ მოქალაქეობა მიიღონ, თავარია ხელმოწერა. კი, მოქალაქეობა რომ მიიღო, ესეც არის, ამისთვის არის ხელმოწერა, მაგრამ ხელმოწერა კიდე იმისთვის არის, რომ შენი უფლებები გაქვს, შენი უფლებები და შეიძლება რაღაც რაღაცეები მოითხოვო. აბა მე ვიცოდი ეს, გაგონილი მქონდა. და ეხა დღესაც მოვისმინე. ანუ ამაზე იყო საუბარი, რომ შენო თქვა თუ ამითი ფიქრობო, რომ ამ საქონლის დაკვლით გამოისყიდი ამ შენ ვალსო, შენი ცოლის სახელზე დაკალი და აი ღმერთმა ეს მიიღო და არაო, ის ვალი ვალად რჩება. ანუ ყველა ვარიანტში 80 გრამი ოქრო უნდა უყიდო. ალიმენტი რომ არ დაგენიშნოს, ეხლა აქ ალიმენტები როგორ ინიშნება, იცით? Ну ჩვენთანაც ეგრეა, ანუ შემოსავლის და მიხედვით ენიშნებათ ალიმენტი. იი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 
80 გრამი ოქროთი იყო, ყოასია. კი,
ამიტომ ვიძახარო. აქ კანონი არის ქალების მხარეს. ძალიან დიდი პრივილეგია აქვთ აქ ქალებს. და იმიტომ არის აი ბევრი რო იძახის ხოლმე რომ აი როგორ უჯერებინო ქმრებიო, როგორ ატრიალებინო თავის ჭულაზე. კანონები იციან, მათ თავიანთი ქვეყნის კანონები იციან, კარგად თავიანთი უფლებები იციან და იმიტომ და იმ ქმრებს არ უნდა თუ აუტკივარი თავი აიტკიონ, ანუ ცდილობენ რომ არ გააბრაზონ ის ცოლი რა, თორე მე დარჩებია ხახამშრალები. მოკლედ ესეთი ამბებია, ამის გაზიარება მინდოდა თქვენთვის. ასეთი იყო ჩემი დღევანდელი დღე. დღეს მინდოდა რომ ესეთი ტიპის ვიდეო შემომეთავაზებინა თქვენთვის. არ ვიცი რამდენს მოგეწონათ, მომწერეთ კომენტარებში. კი, მეუბნებოდნენ კომენტარებში ხა გაიჟღერა ესეთ მაზრმა რომ თუ ეს ერთი ადგილიდან ლაპარაკი და ის მოსაწყენიაო, მართალია გეთანხმებით, მაგრამ არ მიხერხდება მეგობრებო იმ მაღაზიაში, იმ მარკეტში, ანუ გადაღების უფლებას არ გვაძლე, არ იძლევინა, ხდებით უშლიან და ქუჩაში კიდე რაღაცაით არ მინდა რომ ყურადღება მივიპყრო ადამიანების, ხა რადგანაც უსაბუთოდ მუშაობ და აი ცოტა ესეთ რაღაცა ძალიან ისეთ რთულ სიტუაციაში ვარ და არა უშავს, ძალიან მოკლე პერიოდში ეს ყველაფერი გამოსწორდება. აი მე რა ძალიან დიდი ხმაური შემოდის რა ამ ქუჩიდან, ეს მანქანები რო დადიან და რაღაცეებს ყიდიან. ოფ, მოკლედ, მინდა რომ ჩქარა დავამთავრო ვიდეო. აი დილით ვიდეოს ჩაწერა, იმიტომ რომ კარგი რომ სიწყნარე და სიმშვიდეა. მაგრამ ყოველთვის არ მიხერხდება. ანუ იმის თქმა მინდოდა რომ მე როცა საქართველოში დავბრუნდები, ანუ ფიქრობ და მუშაობ ჩემ თავზე, რომ რაღაცაით გამოვასწორო ეს ჩემი ვიდეოები უფრო და უფრო აი დავხვეწო, მაგრამ ამას დრო უნდა, ფინანსები უნდა, მოწყობილობა უნდა, კარგი ხარისხიანი ხო ხდებით, ეს ყველაფერი საჭიროა. ნახოთ, საქმე გუჩვენებს მომავალში რა იქნება, როგორ იქნება, საქმე აჩვენებს ხოლასი. წავედი ახლა და დაგემშვიდობებით, მე ყავა უკვე დავლიე თქვენთან ერთად დივით. ეხლა კიდე მარტო ჩაუჯდები. აბაჰე, დარჩენ დროს მშვიდობიან დღეს გისურვებთ, ველოდები თქვენს კომენტარებს. ნახვამდის.